საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის თანამდებობაზე ერთ-ერთი კანდიდატი თიკარუხაძე ვარაუდობს, რომ სამეთვალყურეო საბჭო დღეს კონკურსს ჩაშლის. მისი განმარტებით საბჭოს წევრებს თავიდანვე რამდენიმე ფავორიტი ჰყავდათ, მაგრამ მათ იმედები ვერ გაამართლეს, რის გამოც ჩიხში შევიდნენ. დღეს საღამოს 8 საათზე უნდა გახდეს ცნობილი საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის ვინაობა. ტელევიზიის ხელმძღვანელს სამეურვეო საბჭო ფარული კენჭისყრით გამოავლენს. რეალობაა, რომ გარიგებაში არიან და ცდილობენ, რომ ტენდენციურები იყვნენ. და ამასობაში გამოჩდი სცენაზე მე, რომელიც აბსოლუტურად მათთვის ყველასთვის დაუგეგმავ თამაშს თამაშობდი. ეთყობა არ ეგონათ, რომ ესეთი არ მიუკერძოებელი ვიქნები და არ დავთმობდი პოზიციებს. ეთყობა ეგონათ, რომ მეც ვიქნებოდი ლოიალური. მაგრამ არ გამოუვიდათ ეს ამბავი. დღეს ისინი არიან რეალურად ჩიხში. და მე არ გამოვრიცხავ, რომ მათ დღეს ეს ჩაშალონ ეს კონკურსი.